შეიძლება ძალიან საინტერესო თემით და სტუმრით, რომელსაც სერგი გვარჯელაძე ქვია და ის წარმოგვიდგენს ახალ არაჩვეულებრივ პლატფორმას, რომელსაც საიტის სახელი ასე ქვია რადიო ელექტრონავტ.com, რომელიც საშუალებას აძლევს ქართველ ელექტრონავტებს და ელექტრომუსიკით დაინტერესებულ ადამიანებს, რომ თავიანთი მუსიკა გააზიარონ აი ესეთი მასშტაბით, ინტერნეტის საშუალებით და ფართო მასშტაბით. დღეს ინტერნეტს მართლა ძალიან დიდი ძალა აქვს. უდიდესი ძალა აქვს. სერგი, გელოდებით, მოგზანდი. სერგი, არის კონტაქტი, მოგზანდი. გამარჯობა. კარგად, როგორ ახარ თქვენ? თავად? ჩვენც არ აგვიშვა. კარგად, პირბადის გარეშე დღეს. მთელი ეს პერიოდი დღეს ხო უკვე აღინიშნება გარესივრცეში პირბადის გარეშე გასვლა. ეკა გახსოვს ალბათ მთელი ამ წლის განმავლობაში ჩვენ სფეროების მიხედვით განვიხილეთ ყველა სახელოვნებო სფეროს, როგორ გაუჭირდა პანდემიის გამო და განსაკუთრებით ეკასაც ჰქონდა მიმოხილვა კლუბებზე, ელექტრომუსიკის მიმდევარ ხალხზე, რთულია ხო მათთვის ეს პერიოდი და არ მიეცათ საშუალება, რომ რაღაცნაირად გადარჩენის გზა ეპოვათ. თუ არის ეს საიტი და ეს პლატფორმა გადარჩენის გზა ზუსტად აგულ ყოველ შემთხვევაში შედეგია იმისი, რომ პანდემიის დროს რასაკურველია ჩნდება დრო და აქედან გამომდინარე რაღაცა უნდა გაგვეკეთებინა. ჩვენ ამ პერიოდში ჩავატარეთ დაჯილდოების ცერემონიალი და ეს დაჯილდოების ცერემონიალი რასაკურველია ვირტუალური იყო და მერე დავფიქრდით იმაზე, რომ თქვათ იმ შემთხვევაში თუ ეს გაგრძელდება სამწუხაროდ როგორც ჩანს ასეთი რითმი იმედი მაქვს არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია კიდევ რომ მსგავსი რაღაცები მოხდეს. და მეორე ის მომენტია, რომ თვითონ ტექნოლოგიები ვითარდება და ახალი საშუალებები არსებობს. ჩვენი მთავარი მიზანი თვითონ ფონდის არის, რომ ჩვენი არტისტები მათი ხარისხი გაიზარდოს და მათ საშუალება მიეცეთ, რომ გაიტანონ პროდუქცია გარეთ, უფრო მეტი იარონ გასროლებზე, რაც სხვათა შორის 17, 18, 19 წელი იყო პიკური. ჩვენ ძალიან ბევრი არტისტი ყავს, რომელიც გამოიცემა რეგულარულად სხვადასხვა საერთაშორისო ლეიბლზე. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ამიტომ ბაზარი უნდა გაიზარდოს. და მივედით იმ დასკვნამდე, რომ რაღაცა პლატფორმა, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე წარმოადგენს ჩვენს არტისტებს და საერთოდ ასეთი მსგავსი არაფერი არ იყო. ასე თქოს იყო პატარ-პატარა მცდელობები, არა? ნუ მცდელობები მინდა გითხრათ, რომ ეს არის ყოველთვის არარეგულარული ხასიათის და რასაკვირველია იქიდან გამომდინარე, რომ მარტო ენთუზიაზმზე ეს ყველაფერი არ გამოდის. ამიტომ მივედით დასკვნამდე, რომ რაღაცა რეგულარული პლატფორმა უნდა იყოს მინიმუმ ინგლისურენოვანი, იმისათვის რომ ეს კომუნიკაცია და ეს კონტაქტები, რომელიც სხვათაშორის ჩვენც გვაქვს ძალიან ბევრი, რაღაცნაირად ავამოქმედოთ და აი ფაქტიურად 2-3 თვის მანძილზე ესეთ ბეტა ვერსიაში ვამუშავებდით ამ რადიოსაც, რადიო ელექტრონავტს კი დავარქვით, მაგრამ ეს არის ცოტა სხვანაირი რაღაცა, ანუ პლატფორმა, რომელზეც არის ესეთი პლეილისტი, ტრიალებს ქართული, მარტო ქართული მუსიკით, პლუს საინფორმაციო პატარა მოკლე ეს ახალი ამბები გვაქვს ინგლისურ ენაზე და არის ნუ საშუალებები იმისათვის, რომ კომუნიკაცია შედგეს, ვთქვათ, ან არტისტთან, ან პირდაპირ ჩამწერ კომპანიასთან, ქართულთან. ეს არის მხოლოდ ქართული პროდუქცია. ჩვენ ახლა ვაკვირდებით და ესეთ მისი ხელოვნური ინტელექტის მანქანაზე ჩავრთეთ ეს სადგური და ის თვითონ ცდილობს, რომ ესე იგი სმენადობა, სტილი, რითმი და ასე შემდეგ დაალაგოს იმის კატეგორიზაციაში. თვითონ ხო ჩვენ საერთოდ არც ვერ ერთ და რასაც ხელოვნური ინტელექტი როგორია ინტერესი? ხო, ინტერესი. ხო, ეს ხელოვნური ინტელექტი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვლა სტატისტიკა მოგდის რეალურ დროში ხედავთ, ანუ პირდაპირ ვინ სად უსმენს. რატომღაც სად უსმენენ ყველაზე? ყველაზე ბევრს უსმენენ კანადაში. კანადაში უსმენენ ყველაზე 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 ბევრს უსმენენ, იმიტომ რომ კანადაში როგორც აღმოვაჩინეთ, საერთოდ ონლაინ რადიო სადგურების კულტურა არის და ძალიან ბევრ თვითონ აი მაგალითად უბერის მსგავსი კომპანიებია, ტაქსის იმათ იმაშიც ვარ პლეილისტებში. ჩვენ ამის გარდა დაახლოებით 20-მდე სხვადასხვა პლატფორმაში ვზივართ უკვე როგორც რადიო სადგური და რასაკვირველია აპლიკაციებშიც ვარ და აქედან გამომდინარე სმენადობა საკმაოდ დიდია. მეორე მომენტია, რომ გვეძებენ როგორც ელექტრონული მუსიკით, თქვა ჟანრებით, არ ვიცი, ტექნო და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე ეძებენ მაგალითად როგორც თბილისი, იმიტომ რომ თბილისი გარკვეულწილად უკვე პოზიციონირებული, ხო, ან თბილისი, ან რომელიმე კლუბის სახელით და ხო, ან არტისტების სახელით და პოულობენ. აი ხო, თქვა რა რა მოცულობის ბაზაა უკვე ამ ეხლა რეგულარულ ხო, კვირაში ჩვენ დაახლოებით 20-მდე ახალ ტრეკს ვაქვეყნებთ. ეს არის დამოკიდებული ხო, საინტერესო ის არის, რომ ჩვენ ფაქტიურად
ეს ნაწარმოებები, რომელიც ხდება პლეილისტში, ის არის უკვე გამოქვეყნებული რომელი რაღაცა პლატფორმაზე, ვთქვათ. აი ეს უნდა მეკითხა, რა მე ფილტრი ხდება ეს ხალხი როგორ ხდება? რასაკვირველია, ეს არის ადამიანური ფილტრი. რაღაც გვიყურებს ახლა და თვითონ ქმნის ელექტრონულ მუსიკას. ხო, რასაკვირველია, შეუძლია მოგვაწოდოს, ჩვენ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება თუ SoundCloud-ის მუსგად მოგვიგზავნის, იმიტომ რომ სისტემა კითხულობს ძალიან კარგად SoundCloud-ის მუსს და პირდაპირ თვითონ შეიტანს იმაში ქსელში, მაგრამ ადამიანური ფაქტორი რასაკვირველია არის, ჩვენ გარკვეულ კურაციას უწევთ, ანუ სელექციას ვაკეთებთ თვითონ ნამუშევრების, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს საინტერესო ნამუშევარი. ჟანრობრივად სხვათაშორის ჩვენ არა ვართ მხოლოდ ელექტრონულ მუსიკაზე ორიენტირებული, ეს არის თქვათ იგივე ჰიპ-ჰოპიც ქართული, რომელიც ნელ-ნელა იზრდება. ჩვენ ფონდი საერთოდ ყოველთვის ვაცხადებდით, რომ ჩვენ ვართ აი ინოვაციური მუსიკის, ესეთი ჟანრი არ არსებობს, მაგრამ ინოვატორებისთვის ვართ. რომლებიც მიესალმებით ყოველნერ ექსპერიმენტს, სიახლეს. აი მაგალითად ახლა ეს კიდევ ერთი ელემენტია, პლატფორმა რატო არა ვართ ესეთი სუფთა წყლის რადიო სადგური, იმიტომ რომ ვიდეო სადგურიც გვაქვს, რომელზეც წლების მანძილზე დაგროვილი მასალა, ეხლა თქვენ უყურებთ მაგა დაჯილდოების ცერემონიალს. და ეს მასალაც უნიკალური მასალაა, ექსკლუზიური მასალაა, ამასაც ვაქვეყნებთ. და რომელი ქართველი არტისტი არის ყველაზე პოპულარული საერთაშორისო მსმენელებიდან? არის უკვე პოპულარული. ხო, აი იცით რა არის? ძალიან რთული ამის თქმა, მე შევძლებ ამის თქმას დაახლოებით 6 თვის მანძილზე, თქვათ თვითონ მანქანა როგორ შეეცდება რომ დაალაგოს როტაცია, ვის წამოწევს უფრო წინ და აქედან გამომდინარე უფრო ზუსტად გეტყვით. რასაკვირველია, ძალიან ინდივიდუალური მომენტია. მე ჩემი ფავორიტები ქართულ ელექტრონულ მუსიკას და მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში ამის გამო ფაქტიურად მხოლოდ ქართულ ელექტრონულ მუსიკას და ახალ მუსიკას უსმენ, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე კაცი ვართ, ვინც გვიწევს ეს გადარჩევა და განთავსება პერიოდულად და აქედან გამომდინარე მყავს რასაკვირველი ფავორიტები, მაგრამ პოპულარული როგორი მცნება, იცით, დღეს რა არის პოპულარობა? ის რომ შენ ვიღაცას რაღაც რაოდენობა ადამიანებს უყარხარ თუ ბევრს ყიდი. ჩემი სურვილია მართალი რომ გითხრათ და მიზანი ამ ორგანიზაციის, რომელიც უკვე მე მგონი 13 წლის არის, არის რომ რაც შეიძლება ბევრი გაყიდონ. რეალურად ეს მართალია. სერგეი, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში კი არა და მე მგონი დღესაც ასეა, რომ მაინც დიდი ნაწილისთვის მუსიკოსებისა ეს მუსიკა მაინც რაღაცა ჰობის კატეგორიაში არის მოხვედრილი და არ არის ის ძირითადი შემოსავლის წყარო, რომლითაც აი კი არ შიმშილს კი არ გადაურჩები, რომ რაღაცა ორი კაპიკი ქონდეს, არამედ წელში გამართული იცხოვრებ და იტყვირო დიახ, მე მუსიკოსი ვარ და მუსიკით შეულობ. სამწუხაროდ არც ისე ბევრია ასეთი. ახლა დღეს მაგალითად წამოსვლამდე ვთვლიდი დაახლოებით ჩვენ ეს პლატფორმა საშუალებას გვაძლევს, რომ ციფრებით ვილაპარაკოთ, ნამდვილი რიცხვებისა უფრო და დაახლოებით 400-მდე არტისტი პროექტი არის დღეს აი ჩვენს მონაცემთა ბაზაში, რომელიც სხვადასხვა სახით ტრიალებს და აქედან რეალურად მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი სტანდარტული სტაბილური შემოსავალი ალბათ ერთი 10% თუ აქვს ძალიან კარგი იქნება. მაგრამ რაოდენობა იზრდება ამ არტისტების, იმიტომ რომ მათ ეს ახალი საშუალებები უკვე მიხვნე, როგორ შეიძლება პრომოუშენი, სად უნდა განთავსდე იმისათვის, რომ უფრო მეტ ადამიანმა მომისმინოს. ეს ერთ-ერთი საშუალება ამისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს ამასთან დაკავშირებით და უკვე მუშაობთ ისეთ რაღაცებზე, რაც ვთქვათ 5-6 წლის წინ მხოლოდ აი ვთქვათ ახლა ერთ-ერთი თემა არის, ძალიან გვინდა რომ შევქმნათ ეკოსისტემა ბლოკჩეინის ბაზაზე, სადაც არტის საშუალება ექნება, რომ შუამავალი აღარ ყავდეს, ანუ ვთქვათ თვითონვე გამოაქვეყნოს, დაინახოს მონიტორინგი რაღაცა პროექტების შექმნას, რომელსაც წინასწარ დააფინანსებს და მოძებნის ვთქვათ ინვესტ, ნუ აი ძალიან ისეთ, ანუ დაგეგმოს ზუსტად განსაზღვროს თავისი სეგმენტი, რისთვის აკეთებს, ვის უნდა მიყიდოს და ასე შემდეგ. და უფრო როგორ გითხრათ, რიცხვების მეშვეობით მიხვდეს ვთქვათ, აი დღე კანადაში მისმენენ თურმე. მოდი აქეთ დავიწყებ რაღაცა, ვთქვათ, აქ მოძებნი ლეიბლს, იქით წავ. შევეცდები რომ რაღაცა ისეთი პროექტი შევქნა, რომელიც იქ უფრო საინტერესო იქნება. არის რამდენიმე ბაზარი, რომელიც ახლა რო უყურებთ მონაცემთა ბაზაში, ხო ვერ წარმოგვედგინა რომ
აგარ ინდოეთი არის ნუ რასაკურველი დიდი ფაქტორად თითქმის კონტინენტია და ინდოეთში თუნდაც საკმაოდ დიდი სმენადობა აქვს და განსაკუთრებით მუმბაიში სავარაუდოდ ძალიან ბევრი კლუბია იქაც და ინტერესი არის ამ ჟანრის რატომაც არა არასოდეს არ გვიფიქრია ვთქვათ სამხრეთ აზიაზე რომ იქით რაღაცები განვავითაროთ და იქით ვითანამშრომლოთ ფიქრობ რომ ბლოკჩეინი დღეს ერთ-ერთი არაჩვეულებრივი საშუალება საერთოდ დამოუკიდებლობის დეცენტრალიზაციის და უამრავი იდეა არსებობს რითი შეიძლება ვთქვათ საავტორო უფლებების დაცვასთან დაკავშირებით რებით როტაციებთან დაკავშირებით. აი ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება და გვინდა რომ ეს რაღაცნაირად თან ჩვენ გამოცილი ქვეყანა ვართ ბლოკჩეინ ხა საჯარო რეესტრი არის ერთ-ერთი პირველი ბლოკჩეინ პროექტი საერთოდ მსოფლიოში. ეს არ ვიცით ჩვენ და ერთ-ერთი ლიდერი ვართ ამ სფეროში და პრინციპი განსხვავება დიდი არ არის, იქაც შესაძლებელია რაღაც გაკეთება და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი პერსპექტივა აქვს. ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და რაღაცნაირად უნდა გავიდეთ. ხო, შეიძლება ეხა რომ დაგიკავშირდე, ვინც არის. რასაკვირველია, ჩვენი მოძებნა ძალიან მარტივი. კონტაქტებში მოგწერონ. რასაკვირველია, საიტზე, Facebook-ზე, ელექტრონავტები, ვინც ამ მასში არის ჩართული, ასეთ ისე ყველა მიცის, მაგრამ უამრავი არტისტია, რომელსაც აი ხა ყოველდღიურად ხედავთ, რომ აბსოლუტურად 14-15 წლის ბავშვები არიან და მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არ გამოჩენილან ჩვენს მასში, რა ქვია, ჰორიზონტზე, მაგრამ უკვე აქვთ გაყიდვები მაგალითად რომელიღაცა პლატფორმაზე. არიან ასეთებიც და მე ვფიქრობ, რომ მათი რაოდენობა გაიზრდება კიდევ. დავიტოვოთ ამის იმედი და კარგია, რომ ყველა მიცის ეს სფერო, როგორი წარმატებული შეიძლება გახდეს და ყველამ და შეუწყოთ ხელი ამ ყველაფერს და ყველა მიცის ის, რომ სერგი გვარჯალაძე ყოველთვის მთელი ჩვენი ცხოვრება, რაც ნოვატორული იდეებით მუდმივად ამარაგებს ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს გარემოს, რომ უკეთესები გავხდეთ. დიდი მადლობა სერგი ამისთვის. ესე იგი radioelektronauts.com. აი შევიდეთ ამ საიტზე და მე მგონი კარგი რაღაცები გველის. ჩვენ მომჩა მადლობა უნდა უთხრა აუცილებლად თბილისის მერია, რომელიც ყოველთვის გვიდგას გვერდში ელექტრონავტების თან მიმართებაში და ამჯერათაც მადგარეში ეს არ გამოვიდოდა და მე ვფიქრობ, რომ რასაკვირველია, ელექტრონავტი ეს არის ქართველი არტისტების პლატფორმა, მაგრამ მათი უმეტესობა დღეს თბილისშია და თბილისის ერთ-ერთი ცენტრია და ამას მინდა ხაზი გავუსვა და უღრმესი მადლობა ყოველთვის ლამაზები და ჩემთვის ყოველთვის პატარები რჩები. რომ დაგვიმგზავრეთ და ჩვენთან